მოგესალმებით. ეს თავობაზე ჩვენ სამურთულო საკითხულ გასაკეთებელი ამ საკითხებიდან მოყავოყო თავის მნიშვნელობით საზოგადოებას, მინისტრებს. ეს საპირველ რიგში ეს არის ჯანდაცვის თამაშის წესების დოკუმენტი. ზურაბ ჭიაბერიშვილი გააკეთებს ამის პრეზენტაციას თავმჯდომარეზე. ლაპარაკი ამ შემთხვევაში რაზე ლაპარაკი გვაქვს? ძალიან კონკრეტულ რეგულაციაზე, რომელიც ჩვენ შემდეგ შევთავაზოთ ყველას, აბსოლუტურად ლაპარაკი გვაქვს სამედიცინო დასკვნების სექტორზე, სალაპარაკოებზე და პაციენტებზე. ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ტიპის რეგულაცია არის ხოლმე და სხვადასხვა ტიპის კონტრაქტებია დადებული სხვადასხვა კომპანიებსა და კლინიკებს შორის, რაც გარკვეულწილად დისკომფორტს უქმნის პაციენტს და ხშირ შემთხვევაში პაციენტი არის ყველაზე დაუცველი ხოლმე ამ ურთიერთობებში. ჩვენ გვინდა შემოვიტანოთ ახალი დოკუმენტი, ახალი რეგულაცია, რომელიც კიდევ გარკვეულწილად რეგულატორი მარეგულირებელი ამ ურთიერთობებს და რომელიც ძალიან კონკრეტულად განსაზღვრავს დავალდებულებები აქვს სხვადასხვა კომპანიას, დავალდებულებები აქვს სავალდებულებს, კლინიკებს, დავალდებულებები ტექირებს და როდის შეიძლება პაციენტს უბრალოდ იქნას დარგული და როდის შეიძლება ეს უბრალოდ იქნას პირიქით დაცული ამ დოკუმენტის საშუალებით. მეორე საკითხი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, ეს არის სახელმწიფო კომპანიების ფასიანი ქაღალდების განთავსება ლონდონის ბირჟაზე. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ ამ ბაზაზე გასულ წელს ლაპარაკობთ, მაგრამ საფინანსო ბაზრების ან მოცულ მდგომარეობაში გასულ წელს შედარებით გამოსწორებული ახალ მდგომარეობა, ჩვენ ვაძლევთ კონსულტაციებს ჩვენ ბანკებთან, ლაპარაკი მაგ სამთავროში გოლდმან საქსთან, სიტისთან, JP Morgan-თან, იმ ბანკებთან, რომელთაც კონტაქტები გვაქვს გაფორმებული და უახლოეს პერიოდში კიდევ ერთხელ განვიხილავთ შესაძლებლობას ლონდონის ბირჟაზე ევრობონდების გამოშვების ან მინორიტარულ პაკეტში გაყიდვის რკინიგზის, გაზის კორპორაციის და სხვა სხვილი სახელმწიფო კომპანიების. კიდევ ერთხელ ხაზს მინდა დაუსვამ, ლაპარაკები მხოლოდ და მხოლოდ მინორიტარულ პაკეტის გაყიდვაზე და არცერთ შემთხვევაში არცერთი ამ კომპანიის მენეჯმენტს ჩვენ არ გადავცემთ. სხვა პირიქით ეს მენეჯმენტი დარჩება სახელმწიფოში და არცერთი უმრავლესობაც დარჩება სახელმწიფო ფორმებში. ეს არის ორი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დაინტერესებს საზოგადოებას. მადლობა მინდა რეკომენდაციას ჩვენ გვაქვს საკითხი.